მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. სამშაბათია 5:09 დღეს საიასე ზუსტად არაზუსტად დაგვიწყდა მიმოხილვა, ობიექტური მიმოხილვა ობიექტივზე სპორტული ток-შოუ, რომლის სტუმრები გახლავთ დღეს ჩვენთან სტუდიაში ნინო, რომელიც გახლავთ ფეხბურთის ფედერაციის ქალთა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, თქვენ მას კარგად იცნობთ, მამამისი გარი სორდია ათეული წლების განმავლობაში იცავდა ქართული ფეხბურთის ღირსებას, მახსოვს, როდესაც ქუთაისის ტორპედო თამაშობდა, ანატოლი ნორაკიძე იყო მოთამაშეც, მწვრთნელიც და მასთან ერთად არაერთხელ მიუღწევია დიდი წარმატებებისთვის. უბრალოდ მე ნინოს უთხარი ჩვენი გადაცემის დაწყების წინ, რომ მამა შენის მშურდა გენიალური თმები ქონდა რაღაც სასწაული. მე შეჯაღარავდა ძალიან სიმპათიურად და აი თმების ამშურდა. მარტო თმების არა, მაგრამ ისე ძირითადად. ისე რომ მამა შენის სოვლისა იყოს ის საკმაოდ სიმპათიური პიროვნება არა მარტო შეხედულებით, არამედ თავისი გამოვლილი ცხოვრების ზიზით. რადგან ფეხბურთზე ვსაუბრობთ, ქალთა ფეხბურთის როგორც მოახსენეთ პრეზიდენტია ნინო სორდია და გვაქვს ჩვენ ჭუმბურიძე, კახა ჭუმბურიძე. ჩვენ გავიხსენეთ, რომ გარი სორდია იყო ათეული წლების წინ ერთ-ერთი ფლაგმანი ქართულ ფეხბურთში ქუთათურთა შორის და კახა ჭუმბურიძეზე როცა ვსაუბრობ, იქვე მახსენდება მისი ძმა ქართულ ჭუმბურიძე, რომელთანაც ერთად 1993 წელს პირველად ჩავატარეთ ჩვენ საერთაშორისო ტურნირი ბენდელას თასზე სპორტის სასახლეში და მე კარგად მახსოვს, როდესაც 15,000 მაყურებელი ადევნებდა თვალყურს და ერთ-ერთი მატჩის, ფინალური მატჩის რეპორტაჟი წავიდა მთელს ევროპაში და გაუცებულები იყვნენ მაშინ, როდესაც საქართველოში ისეთი უბედურობა ტრიალებდა, რომ არავინ იცოდა საქართველოს გადარჩება თუ არ გადარჩება და ამ დროს სპორტის სასახლეში მოდის დაახლოებით 15,000 კაცი. ხო, დაახლოებით იმიტომ ვამბობ, რომ ფეხზე იდგა 4,000 და მაშინ სპორტის სასახლე 10,000-ზე მეტიც იტევდა. მე ამ რემონტების შემდეგ ცოტა შემცირდა რაოდენობა. კახა ჭუმბურიძე, რომელიც გახლავთ ქართული ფეხბურთის ფედერაციის ფეხბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და ამასთან რა თქმა უნდა დიდი სპორტული ცხოვრების გამოვლილი ადამიანი. აქ ყავს შენ კიდევ ერთი დიდი საგვარეულო წარმომადგენელი, ახლა მამებზე თქვით და ძმები ვახსენეთ და რა თქმა უნდა, როცა აკა მეტრეველს წარუდგენ ჩვენს ტელემაყურებლებს, ირაკლი მეტრეველზე, ჩემს მეგობარზე, ჩემზე ერთი წლით პატარაა ირაკლი, მაგრამ ჩვენ ფაქტიურად ერთად გავიზარდეთ და მე გავიზარდე მისი დიდოსტატური თამაშის გავლენის ქვეშ. დიახ, აკა მეტრეველი, რომელიც გახლავთ ჩოგურის ფედერაციის პრეზიდენტი, ჩვენ წინ დევისის თასი გვაქვს და მე და აკამ გავიხსენეთ გადაცემის დაწყების წინ, თუ რა მწვერვალებს მიაღწია დევისის თასზე ალექსანდრე მეტრეველის და თემურ კაკულიას დუეტმა. საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობა იყო, ისიც მახსოვს დინამოს ძველ კორტებზე, როდესაც საკავშირო ტელევიზიით გადაიცემოდა საბჭოთა კავშირის ნაკრები თამაშობდა, საკავშირო ტელევიზიით გადაიცემოდა რეპორტაჟი, მაშინ ნიკოლო ზოზეროვი ჩამოვიდა და კოტე მაღარაძესთან ერთად მათ მიყავდათ საკავშირო და საერთაშორისო მასშტაბით ეს რეპორტაჟი. მე ვიყავი უფრო წვრილფეხა რეპორტაჟით დაკავებული, ესე იგი მარტო საქართველოს მიყავდა გადაცემა სწორედ აი ამ დევისის თასის ერთ-ერთი გადამწყვეტი მატჩის. აქ თენგიზ პაჭკორია ყავს ადამიანი, რომელიც უნივერსალია, იგი სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტია, საერთაშორისო ჟურნალისტად მონათლე მეიგი და ადამიანი, რომელიც ფაქტიურად გახლავთ ის, რომ სოხუმი საქართველოა, აი ამის ერთ-ერთი ყოველდღიური, ყოველწუთიური წარმოდგენი. თავის ჩაცმულობით, თავის ქცევით, თავის ნიჭით და მინდა მას მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ის აკეთებს ალბათ იმდენ საქმეს, რამდენსაც 10 პატრიოტი ერთად ვერ გააკეთებს, ვისაც უყვარს თავის ქვეყანა საქართველო და ვისაც უყვარს თავისი კონკრეტულად მშობლიური ადგილი სოხუმი, სადაც ის დაიბადა. და ამასთან უნივერსალური მიმომხილველი, სად არ ნახავთ თენგიზ პაჭკორიას. წყალბურთი, ფეხბურთი, ჩოგბურთი, ჭიდაობა, კალათბურთზე აღვლაპარაკობ, იმიტომ რომ კალათბურთის მეფეებთან და განსაკუთრებით ჩემს აღზრდილ გიორგი შერმადინთან ჩემზე უფრო მაგრად მეგობრობს და თუ რა ხდება შერმადინის ოჯახში ის მის გადმომცემს. ჩემი გოგონების გულმყურველი ხომ არის. დღეს
ყველა დედას უგოცავ. ეხლა მე ცოტა წლებში ვარ შესული თქვენთან შედარებით და რა თქმა უნდა, ჩემთვის ძნელი ახლა მოიძებნოს ისეთი დედები, რომლებიც ჩემ დედაჩემს გაუტოლდებიან ცხოველებით, მაგრამ ყველა დედას უგოცავ. შენ ახლა ნინო, შენი სახით მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, კახა, ნაკა და თენგის ჩვენ სადღაც ბედმა გვარგუნა, რომ აი დღეს მაშინ როდესაც ყველა გვიყურებს, შეიძლება ითქვას და გვისმენს რადიოს მსმენელები, ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი ვალდებულება და მოვალეობა დედების მიმართ მოვიხადოთ და მიულოცოთ ყველას დედის დღე. ყველა ქალს. და რა თქმა უნდა, ეს ერთგვარი სტიმულია იმის, რომ ჩვენი ქართული ტრადიცია, რაც იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ 8 მარტი არ გვავიწყდება და 3 მარტიც მიუმატეთ და მადლობა იმას, ვინც 90-იან წლებში აი ეს თარიღი რა თქმა გამოაცხადა კიდევ ერთ დღესასწაულად, ჩვენ არც ერთი გვეზარება და არც მეორე რომ მიულოცოთ როგორც დედების დღე, ასევე ქალთა დღე საერთოდ სრულიად საქართველოს. ნუ ახლა დავიწყეთ ქალთა დღეზე საუბარი, პრიორიტეტი მივანიჭოთ ახლა სწორედ ნანდილოსანს, რომელიც არის ჩვენთან, თუმცა ის პრეზიდენტია, სწორედ პრეზიდენტების რაოდენობა ამ სტუდიაში და ხშირად ძალიან ბევრია, მრავლად არიან და მით უმეტეს რომ საქართველოს ქალფეხბურთელთა ნაკრები გუნდის ზეგ მალტაზე ითამაშებს, მიემგზავრებიან დღეს საღამოს და 10-ში ექნება თამაში ისრაელში. ნუ ამის შესახებ რა თქმა უნდა, თუ არა ჯამლეთ ხუხაშვილი, ვინ უნდა მოასწავლოს პირველმა, რომ ისრაელში არის თამაში ისრაელისა და საქართველოს ქალ ნაკრებ ფეხბურთელთა ნაკრებ გუნდებს შორის, რომელსაც შვებთან ერთად დაესწრებიან თბილისიდან ჩასულები და მათ შორის თენგიზ ბაჭორია. კი, ბატონო. მოკლედ ერთი გულშემატკივარი უკვე გაგაცანი და ისმენ ნინო და აუქსენი ჩვენს ტელემაყურებლებს. მადლობა ობიექტივში მოწვევისთვის თქვენს ტელევიზიაში გილოცავთ გაზაფხულის შემოგზანებას ვიცე-პრეზიდენტი მიზერო ჩააბარე პატაკი რომ მიტყვია. ყოველდღიურ პატაკს ვაბარებთ ბატონ კახას ფედერაცია, ზოგადად ქალთა ფეხბურთის ფედერაცია, ჩემი სახით, ჩემი გოგონების სახით, მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ქალთა ეროვნული ნაკრები გუნდი ევრო 2021 წლის საკვალიფიკაციო მატჩებისთვის ემზადება. 26 თებერვალს ის შევიდა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ტექნიკურ ცენტრ ბაზაზე შეკრებისთვის. დღეს ღამით უკვე მივემგზავრებით მალტაში, თამაში გვაქვს 5 რიცხვში მალტასთან. მალტაზე თუ მალტაში, მალტა კუნძულია. ზოგადად მე მგონი უფრო მალტაზე. მალტაზე, ხო, არა, მაგას არა დიდი მნიშვნელობა, მაგრამ შეიძლება ლევან ვინჯილია მისმენს და რომ რაღაც შესწორება შეუძლია შემოიტანოს. ხოლო 10 მარტს უკვე ხვდებით და ჩვენი ქალთა ეროვნული ნაკრები გუნდი მეტოქეობას გაუწევს ისრაელის ნაკრებს ისრაელში. ანუ ორი გასვლითი მატჩი გვაქვს, ორი საპასუხისმგებლო მატჩი. მე მჯერა ჩემი გოგოების, ისინი ყოველთვის აი წაგების შემთხვევაში შეიძლება ძალიან ცუდად ვინმეს მოეჩვენოს, მაგრამ ბოლომდე იხარჯებიან, ბოლომდე დებენ თავს და შესაძლებლობას აი არ უშვებენ ხელიდან, რომ გვაჩვენონ კარგი თამაში, დადებითად განაწყონ მაყურებელი, ჩვენი კომაგი და კიდევ ერთხელ გოგოებს მინდა ვუსურვო გამარჯვება და სასურველი შედეგის დადება იქ მალტაში და ასევე ისრაელში. ვიდეო ჩარტი თუ შეიძლება გვაქვს ვიდეო ხო? კი, ქალთა გუნდის ჩანი ნაკრები. რაც შეეხება ქალთა ნაკრებს, ისეთი მცირე ექსკურსი რომ გავაკეთოთ აი ქალთა ნაკრების შესახებ, თუ რა წარმატებების მიაღწია ჩვენმა ნაკრებმა, რა შეჯიბრებებში მონაწილეობდა აი ევროპული მასშტაბის ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ მატჩებში მონაწილეობს. ჩვენ გვყავს 4 ნაკრები, რომელიც ყოველწლიურად ყოველთვის მონაწილეობს. ესა განვითარების ტურნირში მონაწილეობს 16 წლამდე ნაკრები გუნდი, 17 წლამდე ნაკრები ევროპის შესარჩევებში გადის. დიახ, 19 წლამდე ნაკრები, ეროვნული ნაკრები, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა და მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ გვაქვს ეროვნული ჩემპიონატი ისეთი გამართული სახით, როგორცაც დღეს ვატარებთ. ყავდა დავიწყეთ 6 გუნდით ეროვნული ჩემპიონატი, უკვე შარშან და
შარშან და შარშანწინ ყავდა 10 გუნდი, წელს დაგვემატა 4 გუნდი. აქედან 2 თბილისის გუნდი და 1 დუშეთი, 1 კიდევ მცხეთა. წელს 2020 წლის ეროვნულ ჩემპიონატში მონაწილეობას მიიღებს 14 გუნდი. ფოტოშორის მე მინდა თქვა, რომ ბევრი ტელემაყურებლისათვის ეს სიურპრიზი იქნება, რომ 14 ქალთა გუნდი მონაწილეობს საქართველოს ჩემპიონატზე. მაშინ, როდესაც სხვადასხვა სპორტის სახეებში მამაკაცთა გუნდები არ აყვავს ამ რაოდენობის. დიახ. გეთანხმებით, ეს ჩვენთვის ქალთა ფეხბურთისთვის ძალიან წინდა დადგმული ნაბიჯია. ახლა ქალთა ფეხბურთს თავის განმევადენენ თვალყურს 60-იანი წლებიდან ვერისბახში ვარშიშოვდა სხვადასხვა. მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ ვერისბახი იყო ცენტრი საერთოდ სპორტული მოძრაობის და ავრორა ერქვა იმ თავის სელექციონერს, რომელიც ამას ძალიან დიდ ყურადღებას რა თქმა უნდა აქცევდა. და აი მე მაინტერესებს როგორ მოხდა ეს 14 გუნდი, სად ვარიშები, ბაზები გაქვთ? ხელს უწყობთ მოედნების გამო, ხელს უწყობ ჩვენ თბილისის გუნდებს, ძირითადად თბილისის გუნდები ჩვენთან ვარჯიშობენ ბაზაზე, თუმცა აი მოჩდინამს თბილისში არის 4 გუნდი. 4 გუნდია. სამი გუნდი ჩვენთან. დიახ, საკმაოდ 3 გუნდი ჩვენთან ბაზაზე. საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან ყავს ჩემპიონი ლანჩხუთი. ჩემპიონი გუნდი, რომელმაც წელს თასის მფლობელიც გახდა და ჩემპიონობაც მოიპოვა. ჩვენ ვერ გეტყვის და ვერც გახას, რომ გენდერული თანასწორობა დაარღვიოს. არა, ჩვენ ამბილად თასის ფინალი იმსაჯამ ქალმა კი ქეთევან გაიპარაშვილმა, მადლობა ქეთის, წარმატებები მინდა ვუსურვო. დედა არის და დედის დღეც მიულოცო ვისარგებლო ამ შემთხვევით და გოგონებსაც მინდა რომ წარმატებები ვუსურვო. მინდა ასე ვთქვა, რომ ანუ ქალებიც თამაშობენ ფეხბურთს, ჩვენ შეგვიძლია ფეხბურთის თამაში და ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც ვთქვათ ქართულ ფეხბურთში ჩვენი რაღაც მცირედი სიტყვა. მოგლეთ, რა თქმა უნდა მალტაზე გექნება ძალიან სერიოზული შეხვედრა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ქვეყანა ძალიან დიდი ფეხბურთის ტრადიციებით არ გამოირჩევა, მაგრამ მაინც მოწინააღმდეგეა და მე ისრაელში იქნება ძალიან სერიოზული შეხვედრა. რას მეტყვით მე ისრაელის ნაკრების შესახებ? რა იცით? ისრაელ საკმაოდ კარგი გუნდი ყავს, ისრაელს სტაბილური გუნდი ყავს, თამაშობენ არ თამაშობენ უხეშ თამაშს, აი განსხვავებით მალტისგან, აი მალტასთან ჩვენ გქონდა ორჯერ წინა წლებში შეხვედრა, დაუმარცხდით, თუმცა ძალიან უხეშ ფეხბურთს თამაშობენ. ვერ ვიტყვით ამას ისრაელის ეროვნულ ნაკრებზე. ვფიქრობ, რომ ძალები თანასწორია და რა ვიცი, გვექნება შესაძლებლობა, რომ ჩვენი სიტყვა ვთქვათ იქ ისრაელში. შენ შემდეგ რა თქმა უნდა ყველა ტელემაყურებელი ელის რომ მე გადავარ სიტყვას კახაჭუმბურიძესთან, იმიტომ რომ ფეხბურთის ფედერაციაზე ჩამოვარდა საუბარი. მადლობა ფეხბურთის ფედერაციას, ჩვენს უმცროს მეგობარს ლევან გოგიაშვილს, რომელსაც მე დიდი სიამოვნებით ვიხსენებ, რომ შეენატონ მეტატრიპალაში როცა ის გახდა საქართველოს საუკეთესო ლეგიონერი, მე გადავეცი ერთი დიდი პრიზი და ამით ტრაბახობ უზარმაზარი თასი მე მგონი ლევანის სიმაღლის თასი გადავეცი და დიდებული პიროვნება ფედერაციის პრეზიდენტი და არა მარტო ფედერაციის პრეზიდენტი, მის თანამშრომლები ჩვენი მუმუ მუჯირის, ანუ დათო მუჯირის ვაჟი, დათო მუჯირი რომელიც გენიალური კომენტატორი გახდა და რაც შეეხება კახაჭუმბურიძეს, რომელთანაც 10 წლების განმავლობაში მაქვს მე სწორედ ამ ფეხბურთთან და ბენდელას თასიდან გამომდინარე ურთიერთობა მასთან, მის ოჯახთან, მის ძმასთან, მისი ხსოვნისა იყოს ვახსენოთ ჩვენი ქართლოსი, რომელიც იყო ერთ-ერთი ფუძემდებელი ყველაფრის და მიუხედავად იმისა, რომ ტელემაყურებელი ერის ახლა სიტყვაზე გადავალ კახასთან, მე გადავალ დიაგონოზე, გადავალ სიტყვას თენგიზ ბაჭკორიას, რამე თუ თენგიზ ბაჭკორია იქნება ერთ-ერთი ისრაელში ერთ-ერთი თქვენი გულშემატკივარი და რა თქმა უნდა არ ამგონია რომ თენგიზ ბაჭკორია მარტო მოვიდეს სტადიონზე. და დიდი მადლობა ბატონო ჯამილეთ. ჩვენ თუ გვაქვს კიდე გვაქვს ვიდეო კი, ფოტო გვექნება, მე ვიტყვი როცა იქნება საჭირო. მინდა გითხრათ რომ 8 მარტს ისრაელს ესტუმრება ლეგენდარული ფეხბურთელი
ლეგენდარული ქართული ფეხბურთელი მურთაზ ხურცილავა მთელი დელეგაცია მურთაზ ხურცილავას ხელმძღვანელობით 9 მარტს ქალაქ აშდოდში ისრაელის ქალაქ აშდოდში ქართველ ებრაელთა ქალაქში გაიმართა ჩართვა გავაკეთო ხურცილავასთან დაკავშირებით 1999 წლის ნოემბერში თბილისიდან წავიდა თბილისის დინამო წავედით მე ვიყავი ერთ-ერთი ორგანიზატორი ასევე დათო ქლიბაძე თუმცა დათო ქლიბაძე რაღაც სასწრაფო საქმე გამოუწია და ვერ წამოვიდა და მაშინ ეფრაიმ გური რომელიც იყო კნესეთის წევრი ისრაელის პარლამენტის წევრი გენიალური უნიჭერესი პიროვნება რომელიც შესანიშნავად საუბრობდა ქართულად ივრითულად თან პარლამენტის წევრი იყო თან შეძლებული ბიჭი იყო ძალიან დიდი თანხი გაიყო იმისათვის რომ თბილისის დინამო ჩაეყვანა მასთან ერთად ჩავედით ჩვენს და მურთაზ ხურცილავა იყო იქ ამაზეც ვიტყვი სასწაული ვიტყვი სურათიც გვაქვს ამის ბანანოჯამლით ხურცილავას რომ დახვდნენ იქ მე მახსოვს რიგი სასტუმროსთან ბანძელები მარტვილელები ანუ ყველაფერს ვიტყვი და ის დაგავიდეს რომ მურთაზ ხურცილავა აღმოაჩინა ებრაელმა ბიჭებს ამას ვიტყვი ყველაფერს თუ მომცემთ ნებართვას ბანანოჯამლით ნება უკვე მოცემული მაგრამ მე შენ ჩაგეწევ ბანანი მურთაზი და მისი თანხმდები პირები მათ შორის მე ისრაელში მოიწვია რობერტ აჯიაშვილმა, თქვენთვის კარგად ცნობილმა რობერტ აჯიაშვილმა საქართველოს მრავალგზის ჩემპიონმა მაგიდის ჩოგბურთში, რომელიც 93 წლიდან ცხოვრობს ისრაელში. ბატონი რობერტი არის საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი, საქართველოს მწერალთა კავშირის დესპანი ისრაელში და 2019 წლიდან არის ისრაელში მოქმედი ქართველ ებრაელთა ორგანიზაცია გულთა კავშირის პრეზიდენტი. რატომ მოიწვია მაინც და მაინც მურთაზი? ბატონი რობერტ აჯიაშვილი ახალგაზრდობაში ხშირად ჩადიოდა ბანძაში, ისტორიულ სოფელ ბანძაში, მარტვილის რაიონში ცნობილია როგორც რობერტ ადარი. დიახ, რობერტ ადარი, მარტვილის გეჭკორის რაიონის სოფელ ბანძაში, სადაც დაიბადა და გაიზარდა მურთაზ ხურცილავა, მასთან ერთად ბავშვობაში ბევრჯერ უთამაშია ფეხბურთი, მერე თბილისშიც ხშირად ხედავდნენ ერთმანეთს და 30 წელი რომ არ უნახიათ ერთმანეთი 2017 წელს მოხდა მათი ხელახლა შეკავშირება ჩემი მონაწილეობით და შარშან როცა ბატონი რობერტ აჯიაშვილი ადარი იყო თბილისში მან მოიწვია ბატონი მურთაზი ისრაელში და უთხრა თელ სოფლიოს უპარხარ განსაკუთრებით ებრაელებს იმიტომ რომ შენი ცხოვრება და გზა ფეხბურთში დაიწყო ებრაელებით მარტვილში უფრო ზუსტად ბანძაში ამიტომ თუ ჩამოხვალ ძალიან გაგვახარებ მურთაზიმ შემომხედა და მეუნება 10 წელია თითქმის არსად არ გავსულაერიდება თვითრნავს მაგრამ რადგანაც ასეთი წინადება არის ისრაელი და ჩემი მშობლიური ბანძის ქართველი ებრაელები რომელიც ცხოვრობენ ისე მე როგორც ავიაკატასტროფაში გადარჩენილი ჩემ გვერდზე დაჯრება დიახ და მინდა გითხრათ რომ ბატონ რობერტმა ეს ღონისძიება მოაწყო რამდენიმე ადამიანის ხელშეწყობით მათ შორის ქალაქ აშდოდის პირველი ვიცემერის ბატონ მოშე ოდერაშვილის ხარდაჭერით 9 მარტს ქალაქ აშდოდში გაიმართება ქართველი ებრაელების და არა მარტო ქართველი ებრაელების არამედ სხვა ქვეყნებიდან ჩამოსული და იქ ცხოვრები ებრაელების შეხვედრა ბატონ მურთაზ ხურცილავასთან ვთხოვთ ეს არის აფიშა ხედავთ 9 მარტს იქ მითითებულია და Facebook-ში დევს ეს ინფორმაცია იქნება ორი განყოფილება პირველ განყოფილებაში მე წარუდგენ დამსწრე საზოგადოებას საინტერესო ვიდეო კადრებს მურთაზ ხურცილავას საფეხბურთო მატჩების ინგლისის სოფლიო ჩემპიონატზე ევროპის ჩემპიონატებზე და აგრეთვე მის ვიდეო მიმართავს რომელიც სპეციალურად არის ჩაწერილი ისრაელთან დაკავშირებით ბატონი მურთაზი ყოველთვის აღნიშნავს რომ გადამწყვეტი როლი იმაში რომ მამამისი კალისტრატის ხურცილავა დაარწმუნეს იმაში რომ მურთაზი გამختارიყო ფეხბურთი და ფეხბურთის აერჩია იყო ბანძაში დაბადებულ გაზრდილი კალისტრატის ხურცილავა ახსენე ისიც უთხრათ რომ სკოლის დირექტორი იყო და სოდნას აქცევდა ესე იგი სკოლაში სწავლას აქცევდა მამამის ძალიან უნდა კატეგორიული წინამდები იყო ფეხბურთი კატეგორიული წინამდები და ბიჭიკო შალილაშვილმა სალხინოს მარტვილის სალხინოს გეგეჭკორის სალხინოს გუნდის კაპიტანმა აი სურათზე დიაგეს ბიჭიკო შალილაშვილია დაარწმუნა მურთაზის მამა და ის გაუშვეს მისცეს ნებართვა ფეხბურთი გაეგრძელებინა და ასე აღმოჩნდა იქ სალხინოს გუნდში თვითონ ბიჭიკო შალილაშვილს მიყავდა ბანძელი ბიჭები მათ შორის მურთაზი
ითამაშდა უკან აქეთ ვარჯიშზე თამაშებს და მერე დაიწყო მისი გზა ფეხბურთში 15 წელი ითამაშა ბატონმა მურთაზამ თბილისის დინამოში 11 წელი საკავშირის ნაკრებში იყო ევროპის ვიცე-ჩემპიონი 72 წელს ოლიმპიური თამაშების ოლიმპიური თამაშების ბრინჯაოს პრიზიორი 1966 წლის სოფლიო ჩემპიონატის მცირე ბრინჯაოს მედალოსანი და 72 წელს ბატონი მურთაზი შეიყვანეს ევროპის სიმბოლურ ნაკრებში და 2003 წელს კი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მიერ ჩატარებული შესაბამისი გამოკითხვის მიხედვით მურთაზი აღიარეს საქართველოს მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის საუკეთესო ფეხბურთელად და 30 წლიანი შესწავლების შემდეგ ის მიემგზავრება ისრაელში მას იქ დახვდება შუათაშორის ბატონი ბიჭიკო შალილაშვილის ეს ყიფიანი იქ მურთაზის არის გვერდი და შალილაშვილი ბატონ ბიჭიკო შალილაშვილის შვილები ორი შვილი მისი ქალიშვილი მანანა 9 შვილიშვილი და 6 შვილთაშვილი ისინი ხაიფიდან ჩამოდიან მათ შორის ჩამოვლენ ხაიფაში ცხოვრების სოხუმელი ზაურ ეფრემაშვილი სოხუმელი ებრაელი 73 წლიდან ცხოვრობს ისრაელში ბიჭიკო შალილაშვილის ოჯახი 73 წლიდან ცხოვრობს მეორე განყოფილებაში ამ შეხვედრას იქნება სპეციალური კონცერტი ვაჟა აზარაშვილი წარუდგება საზოგადოებას და ისრაელში მოღვაწე ქართველი ებრაელები კულტურის ცნობილი მოღვაწეები და მინდა გითხრათ რომ ჩვენ 10 მარტს ვაპირებთ მთლიანი შემადგენლობით ფეხბურთის მატჩს დასწრება საქართველოს ქალთა ნაკრების მატჩი ისრაელთან გულ შემადგენლობრივი ყავს დამარცხდა უკვე აგრეთვე ისრაელში ცხოვრები ქართველები მათ შორის მარინა ხახიაშვილი ბიჭვიტაში დაბადებულ გაზდილი მოფარიკავე შემდეგ უკვე საზოგადო მოღვაწე და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ქართველი ებრაელები შეიკრიბებიან და 50 კაცის იმედი მაქვს რომ მოვლენ ამ მატჩზე შეიძლება უფრო მეტიც არ ვიცი და იმედი გვაქვს რომ ფრეს მაინც ვითამაშებთ ისრაელის ნაკრებთან და თვითონ ეს შეხვედრა ეს ღონისძიება რასაკვირველია ემსახურება ქართული სპორტის პოპულარიზაციას და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს პირველ რიგში ბატონ რობერტ აჯიაშვილს და აჟდოდის ვიცე-გუნდის წევრებს და მოშე ბოთერაშვილს შექმნა ქართული კულტურის ცენტრი აჟდოდში და აჟდოდი გამოცხადებულია სოფლიოს ქართველ ებრაელთა დედაქალაქად 53000 ქართველი ებრაელი ცხოვრობს და მინდა გითხრათ რომ ეს საღამო გაიმართება 9 მარტს საღამოს 19 საათზე და შეგროვდეს სპეციალური საკონცერტო დარბაზ მონარჩი ცნობილი დარბაზია აჟდოდში მე ბატონ რობერტს ვუთხარი რომ შეიძლება მეორე სართული იყოს საჭირო რომ შეიძლება იმდენი ხალხი მოვიდეს ბარტონ მურთაზის სანახავად იქ შეკითხები კითხვა-პასუხი იქნება და ბატონ მურთაზის მეუღლეც მოდის ქალბატონი ნანა იმიტომ რომ საჭირო რომ ერთად უნდა წასულიყვნენ და ეს იქნება დიდი ზეიმი ქართული ფეხბურთის ქართული სპორტის და იმედი მაქვს რომ მე მომავალშიც გავაშუქებთ ამ მოვლენას კიდევ სიტყვას დავამატებ რომ იმ ძნელდადობის ჟამს მურთაზ ხურცილავას ბიჭი ჩავიდა სწორედ ბიჭიკო შალილაშვილის ოჯახში ცხოვრობდა 90-ში ბიჭიკო რამდენიმე წლის წინ გარდაიცვალა შალილაშვილი მაგრამ არავის არ დაავიწყდება რომ ისეთი ბერმუხა როგორიც არის მურთაზ ხურცილავა ამოაჩინა სწორედ მან და აიძულა სკოლის დირექტორი მურთაზ ხურცილავას მამა რომ ესე იგი სკოლიდან გამოეყვანა და ფეხბურთზე და ცუდი არაფერი გაუკეთებია მურთაზ ხურცილავა წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა და საერთოდ საბჭოთა ფეხბურთზე არა მინდა გითხრათ რომ ბიჭიკო შალილაშვილი ჯერ იყო სამხინოს კაპიტანი მე იყო მწნელი გეგეჭკორის მარტვილის სამხინოს 73 წელს მარტვილის გუნდი გახდა საქართველოს თასის მფლობელი და ისრაელში რომ წავიდა ბიჭიკო სამი გუნდის მთავარი მწნელი იყო კრიატის და მე ბეითარი მწნელი იყო ბოლოს და მეორე ადგილი დაიკავეს 77 წელს ისრაელის ჩემპიონატ წარმატებული მწნელი იყო იქაც 2012 ჩვენ ისეთი ცოტა გამოამჟღავნა ისრაელის ფეხბურთის რომ შეიძლება დახტოვოს მე არა განაცემის მოსმენის შემდეგ. ნუ ეხლა რა თქმა უნდა დევისის თასი და მედრეველების გვარი ყველაზე პოპულარულია და შეიძლება ეხლა ფიქრობდეთ რომ ეხლა რახან აკამეტრეველი ზის თანგიზის ვერჩი ეხლა სიტყვას მასთან გადავალ არა ფეხბურთზე იმდენი ვისაუბრეთ ქალთა ფეხბურთი დავიწყეთ მე აქ ბანძა გეგეჭო ფეხბურთზე და გვარი მოკლედ ისეთი გვარის ხალხი შეკრიბეთ რომ რა თემას და ასე შემდეგ. მოკლედ შეიძლება პატარა
დამატებას გავაკეთებ ბელარუსთან დაკავშირებით. მადლობა ბატონო ჯამლეთ. ჩემი მეგობრებისგან, ბელარუსში კოლეგებისგან ვიცი, რომ არა მარტო თვითმფრინავით მოდიან ბელარუსის ნაკრების კომაგები, არ ვიცი ზუსტად რამდენი ათასზეა საუბარი, მაგრამ კიდევ მოდიან ავტობუსებით ვლადიკავკაზის მეშვეობით და მე ვუთხარი, თუ იქ გუდაურთან იქნება დიდი თოვლი, მაგრამ დარჩებით და იქიდან უყურებთ მეთქი მას. არავინ არის ის მარჩი, როგორი ამინდი იქნება, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი მოდის გარდა იმ კვოტის, რაც ეკუთვნის ბელარუსის ნაკრებს. რამდენი ადგილია გაბრონილი ბელარუსს? თვითონ 500 ბილეთი, რომელიც ეკუთვნის. დანარჩენი თვითონ შეიძინეს და შეიძინეს, მე ვიცი დაახლოებით სააგენტოებიდან. დაახლოებით 7-დან 10,000-მდე არის მოლოდინი, რომ ის ხალხი მოდის ბელარუსის სხვადასხვა ქალაქებიდან პირდაპირ რეისებით, სხვა და პლუს ავტობუსებით, მატარებლებით ვლადიკავკაზამდე, მერე მანქანებით და ასე შემდეგ. მე ყველას ვეუბნები, რომ თუ ბილეთი და რასაკვირველია უნდა ჩამობრძანდეთ და მათ შორის დელეგაციაში, ბელარუსის დელეგაციაში იქნება ჩვენი კოლეგა ბათუმში და გაზრდილი ცნობილი ჟურნალისტი თენგიზ დუმბაძე, ის გახდა შარშან პირველი ქართველი ბელარუსის პარლამენტის დეპუტატი. პირველი ქართველი ბელარუსის პარლამენტის დეპუტატი თენგიზ დუმბაძე, რომელიც საინტერესო ინფორმაცია შარშან, როცა ვოვა გუცაევი, საშა ჩივაძე, გოგი თორაძე კინორეჟისორი და მე ვიყავით ევროპულ თამაშებზე, მან ბატონი თენგიზი ესწრებოდა იმ ფილმის მინსკის ევროპულ თამაშებში. მინსკის დიახ, გოგი თორაძის ფილმის პრეზენტაციას იყო იქ და თვითონ კარგად თამაშობს ფეხბურთს. ფილმიც არის გადაღებული ქართულ ფეხბურთზე თბილისის დინამოზე და ისიც ჩამოდმე. მე ვეკითხები მას, ვის კომაგო მეთქი, დედით ბელარუსია, მამით ქართველი. რომ ძალიან რთული ისტორია აქვს, იქ ბაბუამისი თუ მამამისი ომობდნენ მეორე მსოფლიო ომის დროს და მინდა გითხრათ, რომ არ მიპასუხა ჯერ რომ მე ხვდები ახლა რასაკვირველი, ალბათ ჩემი აზრით საქართველოს კომაგოს, მაგრამ ეს ერთი სიახლოვე. არ გავიკვირდესო პირველი ტაიმი უკვე მოგო საქართველოს, მეორე ტაიმი ბელარუსს, მაგრამ საქმე იმაშია, ეხლა